მოგესალმებით, მე გობრებო. დღეს მთელი დღე ამინდა რაღაც ვიდეოს გადაღება და ვერაფერს ვერ გადავიღე. და აი ახლა რაღაცას ვუყურებდი. აი როგორც ხედავთ, ნაუშნიკები მიკეთია და გადავწყვიტე რომ დამეპაუზებინა და გადამეხო პატარა მოკლე ვიდეო იმისთვის, რომ არ დავკარგო თქვენთან კონტაქტი, ასე ვთქვათ, რომ იცოდეთ ჩემი ამბები. ვინც იტყვის, რაში გაინტერესებსო, შეგიძლიათ გამოსცეთ ვიდეო. ძალიან სასაცილოა ხოლმე, როცა ადამიანები ვინ მოვიდა ის ადამიანები, რომლებიც ამბობენ ხოლმე, აი რაში მაინტერესებს, რა იყიდე, რაში მაინტერესებს, რა გააკეთე და ეკეთები. ყოველთვის უყურებენ ვიდეოებს და თან ძალიან უყურებენ აქტიურად. ხო, ეხარ ისე თქმა მინდა, არ ვიცი, მგონი გუშინ შემცივდა თუ რა, არ ვიცი, ანუ ძალიან მინდოდა გადამიღო დღეს მუკბანგი, მაგრამ იმდენად მწირვა აი ეს ნაწილი აი აქ და ამის პარალელურად უკანონი. იმდენად მაქვს რაღაცნაირად მოჭრილი და ისე მტკივა, რომ აი როცა მშია ძალიან და ვწამ, მაშინაც კი საერთოდ ვერანაირ შეგრძნებას ვერ ვაწან საჭმელს. ანუ მე ვარ ადამიანი, რომელსაც ძალიან იშვიათად აქ მომენტი, რომ ჭამს და ისე ტკივა ანაწუხებს რაღაცა ცუდა ყოფნის გამო, რომ საჭმლის გემოს ვერ იგებს, ან ჭამა არ უნდა. ერთადერთი რაც მახსოვს ასეთი იყო, როცა ფილტვების ანთება მქონდა ბავშვობაში, 3 დღე მქონდა ფილტვების ანთება და თან ისეთი კინაღა მწყალი ჩამედიდა ფილტვებში. ხო და ძალიან რთული და მძიმე მქონდა, შეიძლება ითქვას, რომ სიარულიც კი თავიდან ვისწავლე. ხო, აი მაგ პერიოდში იყო და ჭამა საერთოდ არ მინდოდა არაფრის. თქო დანახვაც არ მინდოდა საჭმლის. და ანუ ძალიან ისეთად მახსოვს მოკლედ ჩემს ცხოვრებაში ეგეთი პერიოდი და ანუ დღეს ახლა თავიდან მეგონა, რომ უბრალოდ ეს როცა ბავშვი იზრდება, საშუალოს მცირი ედება აი ამ ადგილს და ნუ სუნთქვა გაძნელებული, ტკივილის შეგრძნება გაქვს და ანუ ისე დამეწყო, რომ ვიფიქრე ეგ არის და დიდი ყურადღება არ მიმიქცეა, მაგრამ რომ მომიჭირა და მომიჭირა ბოლოს, აი მერე მივხვდი, რომ სხვა რაღაცაში იყო საქმე და მართალიც აღმოჩნდი. თან პასკას ვაცხოვ, ანუ გუშინ ხო მოვზილე ეს პასკა და ამო ფუმფულა დღეს დილას და ხა ვაცხოვ, გარეთაც ვიყავი საქმეზე. ესე არ მიტკიოდა და მოკლედ ვაპირებდი, რომ თქვენთან ერთად გადამეღო მუკბანგი, მაგრამ პროსტა არ შემეძლო დამჯდარი ჭამა. აქ მოვიტანე და ასე წამოწოლილებ ჭამა. ხო, აი ასე ასეა ეგ ამბავი. ეხლა უნდა წავიდე და ნახო როგორ არის ეს. ჩემი არ არის ხო ეთყობა. ეხლა უნდა წავიდე და ნახო როგორ არის პასკები, რომლებიც არის იმაში ხუმელში. გავაკეთე იმითი ქიშმიშიანები და ორი ცალი გავაკეთე იმითი შოკოლადის მარცვლებით ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ქიშმიშიანებს საერთოდ არ ჭამენ. წავალ ნახავ ახლა და მოვალ კიდე რაღაცა ერთ თემაზე მინდა რომ დაგელაპარაკოთ. მოვედი, ჩვენ პასკები თეთრები არიან. ისე ჩავხსნათ. ხო, მოკლედ ესე იგი დაზე მინდა დაგლაპარაკებოდით. და თქმა უნდა
ჩვენ ჩვენს მდგომარეობაზე, რომელიც ახლა არის, ანუ ეს კორონასთან დაკავშირებით. ესე იგი, მოიმატა შემთხვევების რაოდენობა. სავარაუდოდ კიდე მოიმატეს და ასე მგონია, რომ რაცა უნდა სახლში ვიყოთ, მიუხედავად მაგისა, ანუ ეხლა მოდის პიკი ამ ყველაფრის და წავიკითხე ესეთი განცხადება, ეს სამნირო გამოდიან და გმირება დროს ერაცხა ხალხმა, ერთ-ერთ გვარი არ მახსოვს, ერთ-ერთი ამბობდა, თუ არ მოვიქცევით შესაბამისად, ვეღარ აუვალთ უბორებსო და გარდა მაგისა, რა თქმა უნდა, ეკონომიკური მდგომარეობაც ძალიან საფიქრებელია. საკმაოდ მძიმე და შავი პერიოდი მოდის ჩემი აზრით. რავი, მინდა გითხრათ, რომ თავს გაუფრთხილდით, თქვენ საყვარელ ახლობელ ადამიანებს გაუფრთხილდით. არ არის არაფერი ამაზე უფრო მნიშვნელოვანი, არ არის არაფერი ამაზე უფრო ძვირფასი. და ასევე ჩემ თავსაც ვეუბნები და თქვენს გეტყვით, რომ ფული არ ფლანგოთ, იმიტომ რომ ალბათ იქნება კრიზისი, ალბათ კი არა, ყოველ ვარიანტში იქნება. ესე იგი, წარმოიდგინეთ, დეიდა ჩემი აქ გვერდზე ბოსტნეული რო იყიდება, იქ იყო და ლობიო ღირს 6 ნახევარი, ლობიო, რომელიც 2 ნახევარი ღირდა ხოლმე, ღირს 6 ნახევარი, რავი, აი სხვა რა უნდა თქვას ადამიანმა. და ზეთი კიდე, რომელიც სოფლის ზეთი, 5 ლარად რო ყიდულობით ხოლმე და მეძვირებოდა, 7 ლარი ღირსო და თან დაიტაცესო, აღარ არის. მე მაგალითად ვერანაირ საჭიროებას ვერ ხედავ იმისას, რომ ეგ ზეთი იყიდოს ადამიანმა, მაშინ შეიძლება ჩვეულებრივი ზეთი იყიდო 3 ლარად, მით უმეტეს თუ შეწყვაში შესაწვავად იყენებ, ანუ არანაირი მნიშვნელობა აღარ აქვს ჩემი აზრით მაგას. ხო, აი ისე კივა ეს, აი ეს აი ეს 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 რო წინდა უკანაც, ანუ ზურგთან რო ილაპარაკიც კი მიჭირს. აი და როგორ მინდოდა ბიგბონის მკვანგი გადამეყო დღეს თქვენთან ერთად, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ორსულად ვარ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მინდოდა ეგ ბიგბონი, არაფრის დიდებით არ უჭამ, არ გავიკეთე, იმიტომ რომ ჩემთან ახლა მაღაზიაში ეგ არ იყიდება ფიქს პრაისში, მაგის გამო ვერ წავალ ნაღდად კიდევ და რიგში ვერ ჩავდგები და ამიტომ სანამ არ შევძლებ რო თქვენთან ერთად შევჭამო, საერთოდ არ ვჭამ მაგას. აი მინდა რომ მუკბანგზე ვჭამოთ ერთად. ხო, აი ასეთი ამბავია, დღეს ძალიან ქარია. უი, კიდე ისო, სახლიდან გასვლაო, SMS-ით იქნებაო, შესაძლებელია, ამაზე საუბრობენ. საუბრობ მგონი დაჟე პრემიერ მინისტრი, მე ვარ ადამიანი, რომელიც აი ძალიან შორს არის ყოველთვის პოლიტიკისგან. მაგრამ ეხლა ისეთი სიტუაცია, რომ როგორც კი შეხვალ ფეისბუქზე, ყველა გადაჭედილია ამ საკითხზე ყველაფერი. ხო, და ესე იგი, არ ვიცი, ნუ ვეწამომიგენია ეგ როგორ იქნება ეხლა. ხო, სახლიდან მაგალითად გინდა რომ გახვიდე ნაგვის გადასაგდებად, ან წახვიდე მაღაზიაში, ან ვთქვათ მშობიარობა დაგეწყო, ანუ რა ტექსტი უნდა გაგზავნო, ნუ აი ყოველ ჯერზე და რაღაცა, რა ვიცი, აი რაღაც ისე ჟღერს, რომ აი ხო გეუბნებით, რამდენიმე თვის წინ ნებისმიერ ჩვენგანისთვის ეს რო ეთქვათ, ალბათ გაგვეცინებოდა და ვეტყოდით იმ ვიღაცას, ვინც ამას გეუბნება, უბრალოდ სისულელეს ამბობო, შანსი არა. ანუ და აი წარმოიდგინეთ, აი ეს მაფიქრებინებს ხოლმე იმას, რომ როგორი ცვალებადია ცხოვრება და
საჩეს წიგნებში და ფილმებში ეს ძალიან კარგად არის ხოლმე ასახული. აი მაგალითად იგივე მოსიარულეები რო არის სერიალი, ვინც უყურებდა და იცის, ანუ აი მან ძალიან კარგად ანაჩვენები ეს მომენტი, რომ როგორც კი ადამიანები ერთ ადგილას ჩამოყალიბდებიან, რაღაცა ფესვებს გაიგავენ, ასე ვთქვა, და აი გონია, რომ ეხლა ავაწყე ჩემი საქმე, ეხლა ავაწყე ცხოვრება და ეხლა ესე მიუყვები ამ ყველაფერს და ესე ვიქნები და დრახტა ისეთი რაღაცა მოხდება, რომ ყველაფერი გადატრიალდება აბსოლუტურად თავდაყირა. ხო და ანუ ცხოვრებაში წესია და ადამიანი ყველაფრისთვის მსაც უნდა იყოს. თუმცა აი როცა მშვიდობიანი პერიოდი, როცა ყველაფერი კარგად არის, აი ვერ ისე წარმოგვიდგენია ეს ყველაფერი, რომ შეიძლება ეგეთი რაღაცა მოხდეს. აი სახლიდან რომ გადიხარ, ხო? SMS-ის გაგზავნა შეიძლება იყოს საჭირო იმისთვის, რომ რაღაცა შეატყობინა სახლიდან გადიხარ და რისთვის გადიხარ, წარმოიდგინე. სიცოცხლე. ხო და რა ვიცი, კიდე დღეს გარეთო ვიყავით ჩვენ წინ სამი მანქანა იყო, ერთი მანქანიდან გადმოვიდნენ ადამიანები, ეგეც აი ფილმებში რომ ყავს ნანახი ეგეთი, სულ ეცოთ რაღაცა კოსმონავტის ფორმაც შეთხოვით ეგეთი თვალებსაც რაღაც ჰქონდათ სახეზე ნიღაბი და გააღეს მანქანა, გამოაღეს და იქ ვიღაცას ელაპარაკებოდნენ სავარაუდოდ, დაავადებულები გადაყავდათ ან ისინი ვინც არის რისკ ჯგუფის წარმომადგენელი და ყოველთვის ის არის რომ ჩვენი ჯანდაცვა არანაირად არ ემზადან ყველაფრისთვის, ჩვენი კი არა და იტალია და ესპანეთი ევროპა რა დღეში იყო და ჩვენთან კიდე წარმომიდგენია პროსტა რა საშინელი განუკითხაობა იქნება რამე რო იყოს. აი პროსტა არ ვიცი ამაზე ფიქრიც კი არ მინდა საერთოდ. ნუ რუსეთში ვუყურებდი ერთ ბლოგერს და თქვა რომ ანუ ადამიანი რომელიც იწვა სავად ყოფოში, ანუ რაღაც სხვა ჭირდა, არა ეს ვირუსი, ამეთ რაღაც სხვა დაავადდა, ანუ იქ გადაედო სავად ყოფოში, ანუ სხვა რაღაცაზე წავს ადამიანი და გადაედება იქ, წარმოიდგინეთ. ხო და აი არ ვიცი მოკლედ მე ვფიქრობ, რომ თუ მე შემეკარა, ალბათ სავად ყოფოში არ წავალ. ამ ვიცი, ესე მგონია. Ну თუ ძალიან კრიტიკული სიტუაცია არისო, მე არავის არაფრის კენ არ მოუწოდებ, არავის არ მეუბნები რომ აი შენაცახვი და რაღაც ეგ არც ვფიქრო, თუ ყველამ თვითონ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, მაგრამ მე მინდოდა ჩამეწერა ისაც ვიდეო, რომელსაც ვერ დავაყენე საშველი, აი მაგალითად ერთ-ერთი კლინიკა, რომელშიც მომიწია სიარული, იყო ევექსის კლინიკა და უფასო კონსულტაციები რო არის ორსულობის მაღაზე და ესე იგი ისეთი განუკითხაობა წავაწყდი, ისეთ არ ვიცი, ისეთი დონეა ექიმების, ექსნების, ისეთი დამოკიდებულება, ანუ როცა იქ მიდიხარ და ანუ როგორ შეგრძნება იცი, რომ რაღაც ადამიანობას გართმევენ, რაღაც ანუ სახში რომ მოდიხარ და რაღაც ძრო რო გჭირდება იმისთვის, რომ ის შენი თავი, შენი ადამიანობა, შენი სწორი დაიბრუნო და აი იმდანაც საშინელი სიტუაცია იყო და ფიქრობდი თავიდან, რომ შეიძლება მანდაც კი ვიმშობია, რომ ეს იმიტომ რომ ჩემს ახლთან ახლოს არის, მაგრამ იმდანაც საშინელი მდგომარეობა დაამხდა იქ, მინდოდა ამაზე გადამეღო ვიდეო, იმდანაც უყურად, ანუ ყურადღებას გაქცევენ ძალიან დიდ, სანამ ფულს გადაიხდი პირველ ვიზიტზე და თუ ფულს გადაიხდი და როცა ფულს გადაიხდი, მე ვაფშე ყველას ფეხებზე კიდიხარ, მით უმეტეს თუ უფასო კონსულტაცია რაღაცა გიწევს ხო საერთოდ, ანუ თვითონ ექიმი რო ცდილობს და რომ ზედმეტად რაღაცა გაკეთებინოს იგი იმისთვის, რომ ფული გამოგზავნოს და ამას რო ხედავ, ვაფშე იქ კატასტროფა და ანუ კატასტროფული მდგომარეობა ახლა ჩვეულებრივ დროს კლინიკებში და აი ახლა ამ დროს რა იქნება, მის წარმოდგენა არ მინდა საერთოდ. Ну, კერძო კლინიკებში რა თქმა უნდა უკეთესია ხოლმე სიტუაცია ყოველთვის, იმიტომ რომ
თუნდაც იგივე გაგუას კლინიკა ავიღოთ, სადაც მე ვაპირე მშობიარობას, ასე იგი მე რო ვიყავი 11 წლის წინ თითქმის, მაშინაც კი ყველა ფეხის წვერები და რატო? იმიტომ რომ ის კაცი გაგუა იმენა იქ ათენებს და იქ აღამებს და იქ ძინავს ადამიანს ელემენტარულ და ყველაფერი უმაღლეს დონეზე და სადაც ასე არ არის, რა თქმა უნდა, იქ ვერ იქნება ეს მომსახურება, ну ყოველ შემთხვევაში ჩვენთან. ხო, თავს გაუფრთხილდით. კურდღლად ქცევა ჩემი აზრით საჭირო არ არის. მე ვთვლი რომ იკი მაინც იქნება სულ რომ ავი რაც არ უნდა იყოს და ხალხს კიდე მაინც მოუწევს გარეთ გასვლა, იმიტომ რომ ელემენტარული ადამიანს პურის ფული ჭირდებათ. და ну ეს ბაზარიც პროდუქტებიც ყველაფერი ძვირდება. მაგრამ ჩვენ რაც შეგვიძლია, ეს არის ის რო გჯეროდეს. რომ ყველაფერი კარგად იქნება. ყოველთვის არის შავი პერიოდები. მთელი არსებით იგრძნობა ის, რომ ეს შავი პერიოდი არის ახლა. მაგრამ ხო იცით, ყველაზე დაბურული, ყველაზე ბნელი პერიოდი განთიადის წინ არის და ყველაფერი კარგად იქნება. ასე უნდა ვიფიქროთ, ასეთი განწყობა უნდა გქონდეს. და რაც ყველაზე მთავარია, აი მე რასაც ვფიქრობ, ну რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი თავი უნდა გამოვიყენოთ, რომ ეს მხრებზე გვაქვს და ამის მიხედვით გადაწყვეტილებები მივიღოთ. და რაც ყველაზე მთავარია, რაც უნდა დიდი გასაჭირი შეგხვდეს, ჩემი აზრით უნდა შეგვეძლოს, რომ ამას შევხვდეთ ღირსეულად და მივიღოთ, გადავიტანოთ ეს ყველაფერი ღირსეულად. ეს არის ყველაზე მთავარი ჩემი აზრით. ყველაზე. აი ეს იკი და ლიამ პეტრუშკა. ქართულად პეტრუშკა ოხრახუშია? ოხრახუში. გვინდა რომ დავრგოთ ეზოში. და რა ღირდა? სამ ნახევარი. ჩვეულებრივად რა ღირს ხოლმე ნეტა ის. ეხლა ესეც გაძვირებული იქნება. იმიტომ რომ ქარხანა დაიკეტაო, ხო? ანუ სხვა დანარჩენი ის მწვანი ლისის ვერც ვიყიდით, იმიტომ რომ ელემენტარულად არ არის. წარმოგიდგენიათ? ეს ეხლა უკვე შეიძლება რომ დაითესოს? კი, მქონდა. გიგანტელ არქმევია? პედრუშკას. გიგანტელა. სქელი ძირი აქო. ფოთლები ნაზიო. მუქი, მწვანე. დიდებული არომატით. კარგად იზრდება, რაც მოჭრი მას. ა კიდე იზრდება რომ მოჭრი? მე მეგონა ეს ხალ რომ მოჭრი, ვсё. ამოიყარეს აბა. ვა, თუ კარგად დაიცავ აგრონომულ წესებსო, 5-6 ჯერ ამოდის მოჭრის მერე. ესე იგი უნდა ჩაყარო 4 10 ცალი 1 სანტიმეტრ სიღრმეზე. დაშორება უნდა იყოს 25 5-ზე. ანუ სიგრძეში ალბათ 25. რიგში 25 უნდა იყოს. არა, ერთ რიგში 25 ცალი უნდა იყოს. და 5-5-ით დაშორებული, ერთმანეთის განსაზღვრული. 5-10-ით. 25-30 სანტიმეტრი იზრდება სიმაღლეში. ყველი მაღალი ყოფილა. შევარ გიყვარს დიდი ჯიშები ისეთი. პეტრუშკა. დავთესოთ პეტრუშკა. დამიწეთ, ქვე როგორ გაატარეთ დღევანდელი დღე. გკოცნით და დავწები ახლა, ჩავითბუნებ როგორც შენთან
ბაბუა ჩემი და ბებია ჩემი ესე ძახობდნენ ხოლმე თბილად და ძოვას. ამ იქნებ გამიარო სამან, თორე აი ადამიანად არ ვარ, უკრაინული ყოფილა ეს. Пока.